ჩელენჯი არ გაგახარე ხო? მოკლედ მე გეუბნები რომ მაგ ბურგერს შევჭამ ხუთ ლუკმაში, პატარაა და ჩამოვდივარ 100 ლარს. ოთხში. ოთხში შეჭამ? მე შევჭამ სამში. სამში? სამში შევჭამ ხო? ორში. ორში შეჭამ, გაჩელენჯებ. თავის ფრიანა, ეხლა რას გიტყვია, მოგიტყვი, მე შეჭამ ორ ლუკმაში, აბა. შეჭამ? შანსი ნული გაქვს, ნახე, ყვაიმე. აბა შემოხედე ერთი. ვაიმე. გონი დამერხა. მაკდონალდში ყავთ ერთი უძალიან საყვარლესი თანამშრომელი მარიამი ჰქვია, წითელკაბებში რომ არიან გოგოები, ისე საყვარლად და თბილად დაგვხვდა, აღსანიშნავია. ეს სიტყვა მე მოვიგონე, უძალიან საყვარლესი. კარგი, ახლა გელოდები. ვაიმე. ორ ლუკმაში რანაირად ჭამე? აი ერთი უნდა მეთქვა რა. მე რატო შენ უნდა მომწეს ლარი? ხო. რა არის მას ცდილობ? რატომ მირიცხე? და შენ რატო არ მივირიცხავ? რატომ მირიცხე? აი 50 მოგცემ, 50 შენ მომეცი და რა ვიცი ეგ იქნება, გახწორდები. რატომ მირიცხე? კარგი ხო.